Ცნობილია საკონსტიტუციო სასამართლოს იმ სამი მოსამართლის პოზიცია, რომლებმაც სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის საქმეზე განსხვავებული აზრი დააფიქსირეს. ირინე იმერლიშვილი, გიორგი კვერენჩხელაძე და თეიმურაზ ტუღუში მიიჩნევენ, რომ კოლეგებმა პლენუმიდან არასწორად განმარტეს საქართველოს პრეზიდენტის ინსტიტუტის კონსტიტუციური მანდატი. ასევე პრეზიდენტის მიერ საგარეო ურთიერთობებში წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელებაზე მთავრობის თანხმობის განსაზღვრელი კონსტიტუციური დანაწესის არსი და მიზანი. Სამი განსხვავებული აზრის მქონე მოსამართლე დასკვნაში აღნიშნავს, რომ მიღებული გადაწყვეტილებით იმპიჩმენტის პროცესში სასამართლოს კონტროლის მნიშვნელობა დაკნინდა. Ბუნებრივია ვიზიარებთ, რომ საქართველოს კონსტიტუციის მოქმედი რედაქციის მიხედვით საქართველოს პრეზიდენტი არ მართავს ქვეყანას, არ ახორციელებს აღმასრულებელ ხელისუფლებას, არ წარმართავს საშინაო და საგარეო პოლიტიკას და ასე შემდეგ. თუმცა აღნიშნული თავისთავად არნიშნავს, რომ საქართველოს კონსტიტუცია სრულად გამორიცხავს საგარეო ურთიერთობების სფეროში საქართველოს პრეზიდენტის მოქმედების შესაძლებლობას. სახელისუფლებო ან ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფების საქმიანობა ყოველთვის დატვირთული და ნაკარნახევია გარკვეული პოლიტიკური დღის წესრიგით. აღნიშნულის საპირისპიროდ საქართველოს პრეზიდენტი, როგორც პოლიტიკურად მიუკერძოებელი უმაღლესი თანამდებობის პირი, ყველაზე ხელსაყრელ პოზიციაშია. საერთო ეროვნული პოზიცია გააჟღეროს როგორც შიდა, ისე საერთაშორისო ასპარეზზე. Საქმეზე წარმოდგენილი მტკიცებულებები არ მიუთითებენ, რომ საქართველოს პრეზიდენტის ქმედებით საქართველოს მთავრობის საგარეო პოლიტიკა დაზიანდა. შესაბამისად, ჩვენი კოლეგების მიერ საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენებაზე თანხმობის მიცემა ფაქტობრივად იმ მოტივით ხდება, რომ მან შეიძლება მომავალში საქართველოს მთავრობის მიერ საგარეო პოლიტიკის განხორციელებას შეუშალოს ხელი. შედეგად, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო ფორმალურ სამართლებრივ საფუძველს უქმნის პოლიტიკურ ხედვებს, რომლის თანახმადაც საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციის დარღვევის მოტივით შესაძლოა გადაყენებულ იქნეს დაკავებული თანამდებობიდან, ვინაიდან არ ენდობიან მას. Მიგვაჩინია, რომ საქართველოს კონსტიტუცია საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენებას არ ითვალისწინებს ხელისუფლების სხვა შტოების მხრიდან მისდევი ნდობის დაკარგვის გამო. განხორციელებული ვიზიტების ფარგლებში წარმოდგენილი განმარტების თანახმად საქართველოს პრეზიდენტი საუბრობდა იმ სასაუბროების შესაბამისად, რომელიც ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით მოწოდებული აქვს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროდან. არც საქართველოს მთავრობა და არც კონსტიტუციური წარდგინების ავტორები არ მიუთითებენ, რომ მათ არ სურდათ რომელიმე გზავნილის შეხვედრის ადრესატამდე მიტანა, ან და ზოგადად რომელიმე შეხვედრა იყო თუ არა საგარეო პოლიტიკის განხორციელებასთან დაკავშირებით მთავრობის შერჩეული სტრატეგიის საწინააღმდეგო. იმპიჩმენტის პროცესის ფარგლებში საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო თანხმობას გასცემს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენებაზე შესაბამისად, მან უნდა დაადგინოს არსებობს თუ არა თანამდებობიდან გადაყენების საფუძველი. თუმცა საკონსტიტუციო სასამართლო ფაქტობრივად უარს აცხადებს უპასუხოს კითხვას, არსებობს თუ არა საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის საფუძველი, რაც მის წინაშე დასმულ ერთადერთ გადასაწყვეტ საკითხს წარმოადგენს. ხსენებული მიდგომით საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო პოლიტიკურ შეფასებას უქვემდებარებს საკითხს, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის მიზნებისთვის ცალსახად სამართლებრივია. კითხვაზე იმსახურებს თუ არა საქართველოს პრეზიდენტი თანამდებობიდან გადაყენებას, პასუხი უნდა გასცეს საკონსტიტუციო სასამართლომ სამართლებრივი ანალიზის შედეგად და არა საქართველოს პარლამენტმა პოლიტიკური მიზანშეწონილობით. Im დაშვების პირობებშიც კი, რომ საქართველოს პრეზიდენტს მთავრობის თანხმობის გარეშე არ ჰქონდა სადავო ვიზიტების განხორციელების უფლებამოსილება, ვთვლით, რომ მოცეულ შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენების საფუძველი არ არსებობს.